ქართული ოცნების ახალი ინიციატივი, უფრო სწორად ქართული ოცნების ნარჩევის მიხედვით Facebook პოსტების გამო შესაძლოა მოქალაქეები აღმოჩნდნენ ადმინისტრაციულ პატიმრობაში. თქვენთან დაკავშირებული ინციდენტის გამო ორი მოქალაქე უკვე არის ციხეში. რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ ეს? ძიმე პირობები არ არის. პირობები არის, დიახ, გადავამოწმე, თბილისის საკნებში არიან ავჭალა და დიღომი, თუ სწორად მახსოვს. პირობებს ამოწმებს არა მე, არამედ პირობებს ამოწმებს გაერო შესაბამისი ორგანიზაციები და ევროკავშირის შესაბამისი ორგანიზაციები. მათი დასკვნები შეგიძლიათ წაიკითხოთ პენიტენციურ სამსახურების. ჩვენ წავიკითხეთ სჯამდებულების წერილები. კი ბატონო, ერთი რომ დარეკვაჩის სტანდარტები რაც არის, გათვალისწინებული. დარეკვა, გასეინება და ყველა იმ პირობებს აკმაყოფილებენ. შესაბამისად ეს არის საკანი და ეს არ არის კურორტი. ქალბატონო, რაც შეეხება ჩემს შეკითხვას, ეს მოქალაქეები არიან ციხეში თქვენი საჩივრის გამო და სწორი იქნება რომ ხო და ერთი პასუხობ და ერთი წუთი რა ვიცი. ჩემი როგორც კანონმდებლის მოქალაქის დედის ფუნქციებში რაც შედიიყო, ეს იყო გასაჩივრება. დანარჩენი არის სამართალდამღოვი, რომელიც კვალიფიკაციას აძლევს დანაშაულს და შესაბამისი განაჩენი. Facebook პოსტში რომ ვინმე მონა დაწეროს, მათ შორის თქვენი მისამართით, ამის გამო პატიმრობა სწორი იქნება ქალბატონო მარია?